PSP-ს საათია კოქსელი დაიწყებ, სადაც ტოპად მოთხოვნად მედიკამენტ შორის დრამინა საბები მოხდა, რომლის 50 მილიგრამიანი ათიაპის საწყის ღირებულება 8 ლარი და 70 თეთრი იყო, ფასდაკლებულის 5 ლარი და 65 თეთრი, ხოლო ერთეულის ღირებულებამ 57 თეთრი შეადგინა. ელთიროქსინის 125 მიკროგრამიანი ასიცალი აბის საწყისი ფასი 17 ლარი და 15 თეთრი იყო, ფასდაკლებულის 9 ლარი და 45 თეთრი, ხოლო ერთეულის 9 თეთრი. PSP-ში გასული კვირის მოთხოვნად მედიკამენტებს შორის ნუროფენიც მოხდა, რომლის 200 მილიგრამი გრამიანი 20 აბის საწყისი ღირებულება 14 ლარი და 15 თეთრი იყო, ფასდაკლებულის 9 ლარი და 48 თეთრი, ხოლო ერთეულის 57 თეთრი. იმპექსში გასული კვირის ერთ-ერთი მოთხოვნადი მედიკამენტი ტრიტაცეპ კომბი იყო, რომლის 525 მილიგრამიანი 28 აბის საწყისმა ფასმა 22 ლარი და 15 თეთრი შეადგინა, ხოლო ფასდაკლებულის ღირებულება 14 ლარი და 40 თეთრი იყო. მოთხოვნადი იყო ტრიდერმი მასმალამოს, რომლის 100 მილიგრამიანი საწყისი ფასი 16 ლარი და 5 თეთრი იყო, ხოლო ფასდაკლებულის 10 ლარი და 43 თეთრი. Penis stili Nio, romelic impexis sa apteco xelep și aseme motona din medicamente, omis masac, esma gira bulebam, gasul cu iras, șur metilari da ormuz dat cu tumet tetri și atkina holopaz da gleburi, stert metilari da ormuz da erti tetri, gipisi și ibuprofeni, normonis, odhas miligramiani, odzdati abisac, esi gira buleba, tekus metilari da scra tetri, holopaz da glebulis, exi tetri, augmentinis, rva samuz dat cu tumet, asuz da cu miligramiani, tot cu metia abisac, esma gira bulebam, odzat scra lari da, odzda cu tetri și atkina, pas da glebulis, ki ori lari, gipisi și aseme მოთხოვნადი მედიკამენტი იყო კორსიზი, რომლის 100 ცალი აბის ღირებულება 22 ლარი იყო, ხოლო ფასდაკლებულის 2 თეთრი. ფარმადეპოში ფორქსიგანის აბები იყო მოთხოვნადი, რომლის 10 მილიგრამიანი 28 აბის საწყისმა ღირებულებამ 39 ლარი შეადგინა, ხოლო ფასდაკლებულის 4 ლარი და 29 თეთრი. ერთეულის ღირებულება კი ლარი და 40 თეთრი იყო. ქსალერტოს 20 მილიგრამიანი 28 ცალი აბის საწყისმა ფასმა 40 ლარი შეადგინა, ფასდაკლებულის და ერთეულის ღირებულებამ კი ლარი და 40 თეთრი. ფარმადეპოში გასულ კვირას მოთხოვნად მედიკამენტი ამეთებს შორის გავუს მეტის აბების მოხდა, რომლის 50000 მილიგრამიანი 60 აბის ფასმა 23 ლარი და 30 თეთრი შეადგინა, ფასდაკლებულის ლარი, ხოლო ერთეულის 44 თეთრი. რაც შეეხება ავერსის საათიკო ქსელებს, ტოპად მედიკამენტ შორის ერთ-ერთი მოთხოვნადი ლორისტა ჰაში იყო, რომლის 50000 მილიგრამიანი 28 აბის საწყისი ღირებულება 10 ლარი და 40 თეთრი იყო, ფასდაკლებულის 6 ლარი და 20 თეთრი, ხოლო ერთეულის 22 თეთრი. ამავე აფთიაქში მოთხოვნადი იყო აუგმენტინიც, რომლის 1 გრამიანი 14 აბის საწყისი ისი ფასი 29 ლარი და 25 თეთრი იყო, ფასდაკლებულის 18 ლარი და 90 თეთრი, ხოლო ერთეულის ლარი და 35 თეთრი. მოთხოვნად მედიკამენტებს შორის მოხდა ნოშპაც, რომლის 40 მილიგრამიანი 24 აბის საწყისმა ღირებულებამ 10 ლარი და 55 თეთრი შეადგინა, ფასდაკლებულის 5 ლარი და 30 თეთრი, ხოლო ერთეულის ფასი 22 თეთრი იყო. საუბრის ბოლოს კი ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ყველა ჩამოთვლილ სააგიაკო ქსელში ფასდაკლების დღეები სამშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მოქმედებს, ასევე ფასის ღლება თითოეულ აფთიაქში ფასდაკლების სპეციალური ბარათების მეშვეობით. Deci să-ți repede.